ჩემს საქმიანებაში ყველაზე კარგი და სასიამოვნო მომენტი არის ის, როცა ვათვიცნობიერებ იმას, თუ რამდენად ძველ პროფესიას და რამდენად დიდი ისტორიის მქონე საქმეს ვეწევი და ამავდროულად რამდენად თანამედროვეა და რამხელა განვითარების შანსი აქვს კიდე ამ სფეროს. ეს ფაქტი ძალიან მახალისებს და ძალიან მომწონს. Taus, Taus, უფრო გცნობ ძირითადად ყოველ დღე, იმიტომ რომ ვცდილობ ყოველ დღე გავაკეთო ის, რაც თავს მაგზნობებს თავისუფლად და ამიტომაც მთელი ჩემი დღე შემოიფარგლება ხატვით, ძილით, სეირნობით ან კითხვით, რა ვიცი. ბევრი ადამიანისთვის ან კონკრეტულად ვინმე პიროვნებისთვის ერთი რჩევის მიცემა რომ შემეძლოს, ურჩევდი რომ ყოველ დღე მოიქცეს ისე როგორც უნდა, გააკეთოს ის რაც უნდა, ოღონდ არ უნდა შეაწუხოს გარშემო მყოფთა ის რიცხვი, რომელიც მას გარს აკრავს. ნათესაობა, მეგობრები, თუნდაც უბრალო გამვლელი ადამიანების ყურადღება არ უნდა მიიქციოს ცუდად, იმიტომ რომ ჩემი აზრით არავის არ სურს მასე იფიქრონ ცუდად და განეცნონ უარყოფითად. ამიტომაც ფიქრობ და ჩემ თავსაც ვურჩევ, რომ მოვიქცეთ ისე, როგორც გვინდა რომ მოგვექცნენ ჩვენ. ცხოვრებაში ჩემთვის ყველაზე დიდი შთაგონება და ინსპირაცია შეიძლება იყოს მოგზაურობა, თუნდაც ახალი ურთიერთობა. თითქმის ყველაფერი შეიძლება, რასაც ვეხები, რასაც გრძნობ, რასაც ვხედავ, რაც მესმის. ასე რომ, არ ვიცი, შეიძლება ყველანაირი მომენტი იყოს ჩემთვის შთაგონების წყარო. ჩემი აზრით და ჩემთვის ცხოვრება იქნებოდა მარტივი მაშინ, როცა უცხო ადამიანები არ ჩაერეოდნენ კონკრეტულად პიროვნების საქმეში, თუნდაც მის ელემენტარულ საქმიანობაში, ჩაცმულობაში, მიზნებში და მისწრაფებებში და უფრო ადვილი იქნებოდა თუ ვისწავლით ერთმანეთის მოსმენას. Ну, მე ამ პრობლემას ვაწყდები ძირითადად საქართველოში. ჩემ ცხოვრებას რადიკალურად შეცვლიდა ალბათ ისევ და ისევ მოგზაურობა, იმიტომ რომ როცა სადმე მივდივარ, აუცილებლად იქედან ბრუნდები სულ სხვანაირი განწყობით, შემართებით და მიზნებით. ასევე შეცვლიდა სხვადასხვა ხალხის კულტურის, რელიგიის და ნებისმიერი ხელოვნების დარგის უფრო ღრმად გაცნობა რა. და რა თქმა უნდა, სწავლა შეცვლიდა ჩემ ცხოვრებას რადიკალურად. ჩემი თავი რამოდენიმე წლის შემდეგ წარმომიდგენია ალბათ ისევ წვერით, რაც შეეხება ფიზიკურობას, მაგრამ ფიქრობ, რომ განსაკუთრებული ისეთი არაფერი. ალბათ უფრო დახვეწილი და უფრო ნასწავლი. მე ვარ ნიკა წერეთელი, პროფესიით წვერებიანი მხატვარი.